Cherbani, Pekhit isev. Ჩვენს ნახევარზეც ცდილობენ რუსები თამაშს. Რა თქმა უნდა, ეს გამართლებულიც არ ადგენს ჩვენთან ახლა ცოტა მა ძალიან კარგია გაფციაური. ეს შესანიშნავადაც გააკეთა ყველაფერი. კაჭარავა კარგად შემოჭეს, თორემ მის გაჩერება შემდეგ უკვე სტრაფი აკრეფილზე რთული იქნებოდა. Quirikashvili დაარტყმევი და ბიცაძეს ბიცაძემაც მოისროლა ერთი მოკლედ მოდა დაამკვიდრა გორგოძემ ამ რუსების მოსროლის აკეთიკით. Ну აქ აშკარა ჯარიმა იყო. ყოჩა აფციაურიც. Ეს საჭირო არის აი ესეთი კრიტიკული სიტუაციებიდან გამოძრომა. Sumozraoba, ერთი ხელის კრა, აქ ახლა მეორე სუმოძრაობა, ძალიან კარგი. Გაიჭრა შემდეგ ხაზი. Საჭირო დროს პასი. Უკეთესი იქნებოდა თუ ეს მივიდოდა არა კაჭარავას, არამედ მის წინ გო მაგალითად შარიკაძეს, რადგანაც გარეთ კაჭარავარჩებოდა ერთ ვარიანტად შეტევის გაგრძელების, მაგრამ ნუ რაც მოახერხა ახლა ასეთი სტრაფეზე აფციაურს კიდევ მოთხოვო რომ ზუსტი პასი უკეთო საჭირო კაცს უკვე ოთხზე მეტი ამ მგონი ამ ეპიზოდში. მაგას 30 კეპირო ექნება მე რე მოვთხოვთ. აუცილებლად მოვთხოვთ და მე დარწმუნებული ვარ რომ გააკეთებს კიდეც და მოვა მისთვის ეს დრო, როდესაც ამ ყველაფერს ნამდვილად 5-ანზე გააკეთებს. აკი მერაბ კვირიკაშვილი ბურთან, ჩემი აზრით სწორი გადაწყვეტილება 3-0. ცოტა გაჭირდა, კი, დამძიმდა ცოტა თამაში ჩვენთვის, არ გამოდის ისე იოლად როგორც უნდა გამოსულიყო. ამიტომ ასე ვთქვათ, იმის მოსაპოვებლად ცოტა საკუთარი თავის რწმენის და რაღაცა თავდაჯერებულობის მოსაპოვებლად ტაბლოც ავამუშავოს ტაბლო ეს ესე მუშაობ თუ არა თუ მარტო სამიანი იწერება დაარტყა კვირიკაშვილმა და დაარტყა ზუსტად პატარა პატარა მასტერ კლასი ბატონ გაისინს თუ როგორ უნდა დაარტყა საჯარიმო ეს პატარა ყმაწვილი კიდევ ცეცხლივითაა მოკლედ უცებ გამოაქვს ბურთი და დებს ცენტრალურ ხაზზე არ გამოჩნდა მე მგონი რა იქით ბოლოში გარბის ატარა ჭაბუკი რომელიც იდეალურად შესანიშნავად ასრულებს თავის ფუნქციას.